გახსოვს ისა? წკეპლა გოჩას ორფეხა ძაღლი რო ხიდან გადმოვარდა თავით. თავით რო დაეცა, გახსოვს? ყველას ეგონა რომ მოკვდებოდა, მაგრამ გადარჩა. მე ჩემი მოვჭამე შვილო უკვე. გაგზარდე. კაცად გაქციე. რავი, ბევრს ვერაფერს ვერ გიტოვებ, მაგრამ ნესტან მონიკას ეზოში რო სხილის დიდი ხი არის, ხო იცი? ხო. მანდა 40 წლის უკანა 150 000 მანეთი ჩავმარხე და ამოთხარი ეხლა და მოიხმარე შვილო. მანეთი რა თმინდა ბიჭო? აბა რა ვიცოდი თუ შეიცვლებოდა. მისმინე ლაშა გრიგოლის ეზოში ოქრო. ხო, ოქრო. რა ოქრო, აბა? ოქრო. ქიშო. ქიშო, რა მოგივიდა, ქიშო? ციცო, წყალი მოიტანე, წყალი მოკვდება ესა. ქიშო! ქიშო, გაიღვიძე ბიჭო. არ მოკვდე თორე დედას უტირებ ყველასა, ქიშო, გესმის? ჰა. ჰა.